შემდეგი მონაწილე, გთხოვთ მივესალმოთ, ლიანა მაისურაძე. აპლოდისმენტები. მოგესალმებით. მოგესალმებით, ქალბატონო ლიანა. მოგესალმებით. როგორ ბრძანდებით? ბრძანდობთ. დაიხარეთ. პედაგოგი ბრძანდებით? ოფელი. კარგი. ძალიან კარგი. და შეწვიდით თქვენს გადაცემაში, ძალაფერ ძალიან კარგი გადაცემა, საქართველოს გადაარჩენს ურგერ პატივის თემა და სიყვარული. მართალი ხართ, ხალხო. რომანა სიყვარული არაფერი არ იქნებოდა. დღეს რა შემოგთავაზებთ? რეალური ამბები და ანეკდოტები მაქვს. კიბათ. ძალიან კარგი. ჩვენ როგორ მზადვართ თუ კი? მე ჩვენ მზადვართ, ახო, შეკითხვა არ გვაქვს ისეთი განსაკუთრებული. კიბათ. ქავდან ლიან, დაიწყოთ პირდაპირ. დიახ. ჩავთავ დროს. ჯერ აპლოდისმენტებით გაგამხნევებთ. რისი პედაგოგი ბრძანდებოდი? რა სასწავლებლად? ინგლისური. ინგლისური? ვაუ! ძალიან კარგი. ძალიან კარგი. კიდევ ინგლისური შეკითხვა არ გაქვს? მე მინდა ვკითხოთ ასევე, რომელ სკოლაში ასწავლებთ? 55-ე. 55-ე სკოლაში. ძალიან კარგი. აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ, ბატონო. ბატონო. 3-2-1. ბიოლოგიის გაკვეთილი მიმდინარეობს, ეს ხდება გურიაში და მასწავლებელი ეკითხება მოსწავლეებს. აბა ჩამომითვალეთ რა შედის ბოსტნეულში. Ну, ბავშვებმა ჩამოთვალეს სხვადასხვა სახეობა და ну, კიდევ ეუბნება მასწავლებელი, რომ ისე იგი დაამატეთ, აბა კიდევ რა შედის ბოსტნეულში. ერთმა ბავშვმა აიწია ხელი და ეუბნება: ბატონო მასწავლებელო, ყოლიფერი შედის ბოსტნეულში, ღობეი თუა მორღვეული. შენო. თემური. საინტერესო რითმაა. გაგეცინა, მაგრამ რაზე გაგეცინა, არ ვიცი. 50 ლარი თქვენია, გაბატონო. ის მოსპარიენა. შეყარებული. დიახ. გავაგზელოთ, ვითამაშოთ 100 ლარზე. დიახ. წინა 100 ლარია. კარგი. აბა, ხურადღება ჟიურის. 3-2-1. კახეთიდან ჩამოვიდნენ შეყვარებული ცოლქმარი. დასიბრუნდნენ თბილისის ქუჩებში და ანუ ახლა გოგოს მოშივდა და ახლა ერიდება ამ ვისფეროვნება რომ შეა. ჩაიარეს საფუნთუშის წინ. და ინსტინქტურად წამოსდა ახლა გოგოს რომ ეს იგი ვაიმე რა აი სუნიავდა ბიჭი ეუბნება. რა ხნა გო ისე უკან ჩაგატარო? შემდეგ ცოლქმარი არიან, ესი კახელები არიან ცოლქმარი და შეყვარებულები. მოხუცი ცოლქმარი არიან და ცოლი უბნება ქმარს. შაქრო, შაქრო. რა იყო დედაკაცო? აქ მო, დღეს სტუბრები უნდა მოვიდნენ და ფეხები დაიბარე ტუტკი სუდი გიდის. რასაც ბრუ არ მოვიდნენ. ახალი პაროდია საინტერესოა. კი ბატონო. იყო. კი ბატონო. ლიანა, გავუტან ლიანა იგებს 100 ლარს. ბატონო. გავაგიწელო კიდე. ხენზია დამოკიდებული. ბოლო წამები კი იყო ჩართული 50-ე წამს გადაც 50-ე წამს გადაცდა. კი ბატონო. გაეცინათ. ჩვენ 100 ლარი ავიღოთ და ისე მოუყვეთ რამდენიმე ისტორია. იმ მაქვს უამრავი რაღაცები და თუ შეიძლება. როგორ გაგეცება? თუ შეიძლება რა. კი ბატონო. უბრალოდ მე რთულდება უფრო და უფრო. უბრალოდ თქვენ თანხა იზრდება 300 ლარზე ახლა საუბარი. თქვენ ძლიერი ხუმრობა მოამზადეთ ისეთი რომელთაც ფიქრობდით რომ შეიძლება მოგეგოთ კარგი თანხა ამ ხუმრობით, ამ ხუმრობას აუცილებლად გაიცინებდნენ. დიახ. ანუ აგძელეთ. ანუ ვითამაშოთ. გავაგძელოთ, დიახ. კი ბატონო. 200 ლარი. თამაშობთ 300 ლარზე, 3-2-1. მიხო არის ძალიან ავად, წევს და ეძახის თავის ცოლს. მარო, აკმო. რა იყო, კაცო, ახლა მანდარიყავი? მარო, წაიხა დიშე და უძახე. ორივენი აკმოდით. მივიდნენ ახლა ორივენი. ეხლა აბა, ერთი აქე დამიდეკით, მეორე იქით და წავა მაყენეთ. გამოაყენეს ერთი მარჯვნი და უდგა მეორე მარჯვნი. მიმიყვანეთ ახლა ხათანა. მიიყვანეს ხათანა. უფალო, არ გეცოდები? აბა შამამხედე. მე შენსავითა ორავაზაკ შუა ვკვდები. გავაგზელოთ. გავაგზელოთ. გავაგზელოთ.
ხო, თამაშ გარა შეგიძლიათ მოგვიყვეთ რამოდენიმე ხუბობა თუ სურთ. არა, არ ისახლა აღარ მინდა თან განვისი პირველად ვარ. აა, ნერვიულობთ. მა პედაგოგებიც ნერვიულობენ. არა, ძალიან მშვენივრად მოყევით ხუბობები და მადლობა რომ. ჩვენ რომ ნერვიულობდით, რომ არ ვიცოდით ინგლისური? ინგლისურადაც შემიძლია სხვა. ინგლისურა შეგიძლიათ ხუბობა რომ. ახლა, ახლა. 300 ლარი. აი, რაღაცა ბრიტანული ხუბობა არ გაქვს დაგებული. ბრიტანული ხუბობა ცნობილია. ხუბობაზე საუბარი და ახლა წუთი არაფერი. ისე იცოდით რა ხუბობა ჯორჯ ბაირონზე მაგალითად. ჯორჯ ბაირონი შედის ინგლისში. ინგლისური უმორი ძალიან გვყვარს sometimes everybody. გურუები. შემდეგისთვის შემდეგისთვის გადავდო. შემდეგი იქნება ინგლისური ანეკდოტები მაშინ. ბატონო. აი ესე ინგლისური 300 ლარი. ბატონო გივი. რა კეთე 300 ლარი. 300 ლარი. მაუ. 300 ლარი. აი ბატონო. ირენია. ხალ ბატონო ლიანა. აი ხალხია თავობიტა. ხალ ტიხა ბატონო ლიანა მოგარწევი. აი. გააცილე ბატონო გივი. გააცილე ბატონო გივი. აბა აბა. აი ესე დაბოდიშმანდებით და ჟურის წევრი გააცილებთ ბატონო ბატონო ლიანა. დღეს ჩვენი შოუ და აბოდიშმანდები ხალ ბატონო ლიანას მადლობა უთხრათ რომ მოვიდა და ითამაშა ჩვენთან. დიდი მადლობა. მე გვაყოფილი ვარ დღევანდელი თამაშით. დიდი მადლობა ამ პროექტის დამფუძნებლებს და მომსახურე პერსონალს. ერთისეთქი ძალიან მაყოფილი ვარ.